არის დრო, როცა იღლები, ჩამოყრი მკლავებს დაუცებ, გამცნობს უფალი ზეციდან, რომ ამ ტკივილსაც გაუძლებ. რომ შენ არაგაქვს უფლება ჭირსა და ვარამს გაექცე, ცხოვრების ქარცეცხლს შებმული გატყდე და სულით დაეცე. არამედ გაჩნდი იმისთვის, რომ ბნელში სანთლად ღვიოდე, სიმართლისათვის ბრძოლაში არწივის ხმაზე ყიოდე. ერო იქამდე ვერ შეძლებს ეშმა ჩვენს გულში შეღწევას, ვიდრე ქართველებს ძვალ-რბილში ქართული დროშა გვერწევა. ვიწამოთ, ვისაც ძარღვებში ქრისტეს მოსავი მზეუთრთის, რომ გადარჩენის გარანტად გადანაგრჩება ერთურთის. დგება დრო, როცა იღლები, ჩამოყრი მკლავებს დაუცებ, გამცნობს უფალი ზეციდან, რომ ამ ტკივილსაც გაუძლებ.